ვიღაცას გონია რომ უბრალოდ ზოგიერთ პოლიტიკოსს რომ ხალხი ძალით გამოყავთ ავტობუსებით მოერეკავენ ჩემთან შეხვედრებზე. ღმერთია მოწამე რომ 1 საათის წინ გადავწყვიტე აქ მოსვლა და თქვენ ყველანი ხართ აქეთ გარშემო კორპუსების გარშემო ადგილების კვიდრი გადაბნელები. და ეს არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი. რომ არაფერი არ ხდება ორგანიზებულად, ჩაწყობით, რაღაცა დაძალებით. ეს არის მთავარი რომ მე მოვდივარ თქვენთან, იმიტომ რომ არ შემიძლია რომ არ მოვიდე. და თქვენც მოდიხართ, იმიტომ რომ თქვენ გძნობთ რომ რაღაცა ჩვენი ქვეყანაში იცვლება უკეთესობისკენ. ეს არის ყველაზე ნათელი გამოხატულება თანასწორობის იდეის. ყველაზე ნათელი გამოხატულება იმისა, რომ მილიარდერს და მილიონერს და ძველი მთავრობის წევრს კი არა, დღეს ყველა საქართველოს მოქალაქეს აი ამ ჩვენი პროფესიონალების დახმარებით შეიძლება პრაქტიკულად 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს დონის საავადმყოფოში, რომელიც აღჭურვილია ისეთივე ტექნიკით, როგორც ამერიკაში, რავი, ბრაზილიაში საუკეთესო საავადმყოფოები, ჰოლანდიაში, საფრანგეთში ისეთივე საავადმყოფო გქონდეს, მაგალითად გარდაბაში, მაგალითად ბოლნისში, მაგალითად რუსთავის რამდენიმე უბანში. და ეს არ არის შემთხვევითი რაღაც, ეს არის ის, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ. ჩვენ ნავთობი არა გვაქვს, გაზი არა გვაქვს და არა გვაქვს კიდე ერთი რამ, არა გვაქვს კორუფცია. და ეგ არის თავი, რომ ეტავი ერთხელ და სამუდამოდ დაგვავიწყდეს უსახსრობის და სიღარიბის პრობლემა. ეს არის მთავარი ამოცანა საბოლოო ჯამში.